მე არასდროს არ გეტყვირო ხელი ამიწიე მე მას არაუციო პიროვნულში არ გადაფიქრე მას არაუციო ხო იბრძანეთ ხელისუფლებაში რომ ვიყავ როდეს მეკვეთი ამიწველია შენთვის როგორც ირაკი ხო მაგრამ ეს შეურაცხყოფა მომიყენებია მე პიროვნულ შეურაცხყოფა მომენტს არ უშობრო შენ შეურაცხყოფა არ მოგვაყენო და შენ არ გაგაცხადე მე არ გიყურები ამას ისტორია იყო ჩემო კარგო ეს არის ისტორია ამას ისტორია იყო ისტორია იცით რა არის? ერთი წელი აქვს. მორალი გასქვია. მეობრივი და მორალური ერთება არ გინდა რა. ფლოტი და მასაღები თქვენიო. მე რაღები კაცო თქვენი პარტიის წევრია. შენ შენი ნათესავია. როგორ დეკადრება არ აღწევს? არა, როცა თქვენთან იყო არ გახსოვდა? არასდროს არ იყო. დაი რა ლაპარაკობ ეხლა. ოცნების დამფუძნებელია ერთი. ნა, სადა ერთი მითხარ სადა? რომელს ხენოდეს? არ გინდა საზოგადოებრივი პირწავარდი. ხო, რა ნაცი. პიროდინა, დარეჯა. არ ეფიცები ყველა არასდროს პირიქით ვერ შეგან უნდათ რაღაცა და მეთქი ძალიან დიდ პატივს მე მეთქვი რა პირადული პოლიტიკური ტერმინოლოგია არ არის პოლიტიკური ლეშები ეს ხო პოლიტიკური ტერმინოლოგია არ არის ხუბი არის ხო ეს და დაპირისპირება აქ იყო უბრალოდ საუბარი იმასთან დაკავშირებით რომ პიროვნულ შეურაცხყოფებს გვაყენებს და პიროვნულ შეურაცხყოფებით ეხა ჩვენ ხوار უპასუხებთ არა ქალბატონია ეხა და არ გვინა რომ ამით უპასუხოთ ამიტომ სიტყვიერად თხოვეთ რომ ეს მეორეჯერ არ გააკეთო. ნაციონალი ვარ და რა ვქნა ეხლა ვარ და ვამაყობ რომ ვარ ნაციონალი. ვამაყობ იმ პერიოდს, როდესაც ქვეყანა წინ მიდიოდა. ვამაყობ იმ პერიოდს, როდესაც სახელმწიფო ინსტიტუტები შეიქმნა და ესენი ვერ ანგრევენ იმ ინსტიტუტებს, ჩვენს მიერ შექმნილ ინსტიტუტებს და ვერც დაანგრევენ. ჩვენ ღირებულებები და ფასეულობების გამო სიცოცხლესაც გავიღებ და